ჟაკანი აქ მოხვდა. გახვრიტა. ფინდიხი ღმერთმა იცის. აი ეს ფინდიხია? არა. მოკლედ ჟაკანი აქ მოხვდა ერთი ცალი. ფინდიხი როგორც ეტყობა გვერდზე გავისროლე. ეს სამი ნომერია. აი ეს. ეხლა რო ვთქვა რომ გადავირიე და ესეთი შემჭიდროებით მოხვდა მეთქი არ მოხვდა რა. მაგრა გაფანტა. ნუ ყველა ვარიანტში ეხლა მე რო ვთქვა რომ სანადირო იარაღის ექსპერტი ვარ მეთქი გულზე ხელს დავდებ ნაღდად არა ვარ რა. ჩემ შეგნებებს გეტყვით. იარაღი მუშაობს კარგად ამდენი წელია, კაია. დარტყმა და გამოქნებები და რამე არა აქვს, სტანდარტულ ვაზნებს ისვრის ტყვიებს ძალიან კარგად, ანუ ხელში კარგად ჯდება.